რაც შეეხება იმას, რომ რამდენად საჭიროა ტკივილი ჩვენს ცხოვრებაში, რომ რაღაცა წარვემატოთ, ტკივილის გარეშე, მოდი ესე ვთქვათ, საეკლესიო ენაზე, განსაცდელის გარეშე შეუძლებელია ადამიანი რომ გადარჩეს. განსაცდელის გარეშე შეუძლებელია. ოქროც ცეცხლის გარეშე ხო ვერ მინარევებისგან ხო ვერ გათავისუფლდება. ადამიანსაც ეს ჭირდება, განსაცდელები ჭირდება. ესე რომ ამაში აი არაბუნებრივი და უჩვეულო არაფერია. უფალიც ხო ასე ამბობს, რომ ჩემსკენ მომავალი გზა არისო ვიწრო, ეკლიანი და ძნელად სავალი. ერთ-ერთ წმინდა მამას ეკითხებიან, რომელიაო ღვთისკენ მიმავალი გზაო და ის პასუხობს, ერთადერთიო და რომელიო? და აღმართიო. აღმართია. ის არ არის დაღმართი, ის არ არის იოლი, მაგრამ ღმერთთან ერთად ყველაფერი იოლდება. თუ ადამიანი გულწრფელად არის ღმერთთან. აი ალბათ ეს არის. ტკივილის გარეშე არა ვართ არც ერთი. აი რომ ყველაზე მეტად რომ იღიმის შეიძლება ადამიანი, არც ის არ არის ტკივილის გარეშე. აი ზოგჯერ ყოფილა ჩემთან მოსულა ადამიანი, მე დიდი სამღვდელო პრაქტიკა არ მაქვს, მაგრამ მაინც არის ხოლმე შემთხვევები, რომ აი ადამიანია, აი არხეინ ადამიანად ითვლება, ყველა შენატრის, რა კარგად არის, როგორ არის. აი დამჯდარ ვართ, გვისაუბრია და აღმომიჩენია, რომ თურმე ამასაც რამხელა ტკივილი აქვს. მაგის გარე ეს ჩვენი ჯვარია. და აი ამ ჯვრის სიდიდეს უფალი განსაზღვრავს. თითოეულს ისეთს აძლევს, როგორიც უშუალოდ მას ჭირდება, რომ გადარჩეს. და განსაცდელი მალე შეწყდეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდოდეს, რომ უფალო ჩამოგვხსენი ამ ჯვრიდან, მეტი აღარ გვინდა. აი მაგალითად ადამიანს წვეთოვანს უსხავენ. ბოლომდე ხო უნდა მოითმნეს, შუაში რო თქვას, რომ აღარ მინდა. და რა მოხდება მერე? მისთვის არ იქნება უფრო ცუდი. ამიტომ ჩვენ ის კი არ უნდა ვეძებოთ და უშუალოდ ჯვრები კი არ უნდა ვეძებოთ, ანუ ცხოვრებისეული სირთულეები მე ასეთი უფრო მომეწონება. არა, აი ამ ჯვრის ზიდვის ძალა უნდა ვეძებოთ და წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვი ამბობს, თუ ჩვენი ჯვარი ქრისტეს ჯვრად გარდაიქმნა, მაშინ ჩვენი ჯვარი შემსუბუქდება. და როდის მოხდება ესო? როდესაც აი როგორც მარჯვნივ ჯვარცმული ავაზაკი ისე ვიტყვით, რომ ჩვენ სამართლად ღირსი რომელი ვქმენით მოგვეგების, ანუ რაც დავაშავეთ იმის გამო ვისჯევით. ჩვენზე მოწეული განსაცდელის ღირსად რომ ჩავთვლით თავს და არ ვიტყვით რომ მე რატომ მომივიდა ესე, მაშინ ჩვენი ჯვარი ქრისტეს ჯვრად გარდაიქმნება და მსუბუქდება. და თუ ვიტყვით რომ აი ამ ჩემს ტკივილში ის არის დამნაშავე, ის არის, ჩვენი ჯვარი უფრო მძიმდება. აი ეს..